ალოე განსაკუთრებული თვისებების მქონე მარადმწვანე მცენარეა. მისი სამშობლო აფრიკაა, თუმცა დღეს ის უამრავ რეგიონშია გავრცელებული, სადაც კი მისი ზრდა განვითარებისა და გამრავლებისთვის ხელსაყრელი კლიმატური პირობებია. ალოეს ერთ-ერთი სახეობა სახლის პირობებშიც შესანიშნავად ხარობს, ისე რომ მისი განსაკუთრებული თვისებები არ სუსტდება. ნამდვილი ალოე ალოე ვერაა. ალოეს ფოთლები შეიცავს ა და ბ ალოიზიდებს, ალოენინს, ემოდინს, ალოინს სხვადასხვა თანაფარდობით. მეცნიერთა მიერ გამოკვლეული და შესწავლილია ალოეს შემადგენლობაში შემავალი 20-მდე მნიშვნელოვანი და მეტად ღირებული კომპონენტი. მათ შორის განსაკუთრებული ნივთიერებები, ეგრეთ წოდებული სტიმულյატორები, რომლებიც ჩვენი სხეულის უჯრედებს ფუნქციონირებას აიძულებს. იმ უჯრედებსაც კი, რომლებიც მწყობრიდანაა გამოსული და რომლებმაც ნორმალურ ფუნქციობაზე უარი განაცხადეს. ალოეს განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობენ მკვლევარი გერონტოლოგები, რომლებიც დაბერების პროცესებისა და ახალგაზრდობის შენარჩუნება გახანგრძლივების საკითხთა შესწავლით არიან დაკავებულნი. ალოეს ძალიან ძლიერი ეფექტი აქვს არა მხოლოდ ორგანიზმის ჯანმრთელობისა და ახალგაზრდობის შენარჩუნების, არამედ შრომის უნარიანობის ამაღლებისა და რეპროდუქციული ფუნქციის გაუმჯობესება შენარჩუნების თვალსაზრისითაც. ალოე ებრძვის ნევრასთენიას, უძილობას, ხსნის სტრესს. ასაკოვანი ადამიანები ალოეს წყალობით ძალთა მოზღვავებასა და შრომის უნარიანობის გაუმჯობესებას გრძნობენ. ალოე ასტიმულირებს ორგანიზმის იმ ფუნქციებს, რომლებიც გალეულია. განსაკუთრებით ძლიერად მოქმედებს ის ნერვულ სისტემაზე, აღადგენს ზურგისა და თავის ტვინის ყველაზე ძლიერ, დასუსტებული ნაწილების ფუნქციას. კარგ ეფექტს იძლევა პარალიზური იშიაზის დროს. ალოე ძლიერი ბიოგენური სტიმულյატორია. ხელს უწყობს კანისა და ზოგადად ქსოვილების აღდგენა განახლებას ძლიერი დამწვრობის, ეგზემის, წყლულოვანი პათოლოგიის დროს. ალოესგან მზადდება პრეპარატი კარიზინი, რომელიც მნიშვნელოვნად ასტიმულირებს იმუნურ სისტემას. ალოე საუკეთესო მკურნალია, ძლიერი მადეზინფიქცირებელი და აღმდგენი ეფექტის გამო ალოეს ფოთლებს მოჭრისთანავე იყენებენ ჩირქის გამოსადენად, ჭრილობის შეხორცების დასაჩქარებლად, თუმცა სამკურნალოდ გამოსაყენებელი მცენარეული ნედლეული უმჯობესია შემოდგომით შეგროვდეს. მოჭრილი ფოთლები ცივი წყლით უნდა გარეცხოთ და სიბნელეში შეინახოთ 6-8 გრადუს ტემპერატურაზე 15 დღით. ასეთ პირობებში მცენარის ბიოგენური სტიმულյატორები აქტიურდება. ალოეს ფოთლები შეგიძლიათ გაახმოთ. სამკურნალო თვისებებს მცენარე წელიწად ნახევარი, ორი წლის განმავლობაში ინარჩუნებს.